როგორც მოქალაქე, როგორც ქართველი, არა ვარ იმის წინააღმდეგი, რომ იყოს სხვადასხვა სალოცავები და ყველა შევიდეს და ილოცოს. მაგრამ მე მაგალითად წინააღმდეგი ვარ იმის, რომ ავიდეს მოლამ და რაღაც თავისი რიტუალები შეასრულოს. ალბათ არსებობდა სხვა გზა, კი, ძალადობის ყველა ფორმა, როგორც აღნიშნე, არის დასაგმობი. უფრო ცივილიზებულად შეიძლებოდა ამ ყველაფრის მოგვარება. ხა ვინ არის დამნაშავე, ვინ არ არის დამნაშავე, მე ამაში კომპეტენცია არ გამოჩნია, ალბათ შესაბამისი სტრუქტურები ამას დააზუსტებენ, გაარკვევენ, მაგრამ ადამიანებმა ერთმანეთს უფრო მშვიდად უნდა ველაპარაკოთ, უფრო გასაგებ ენაზე. რა პოსტებზეც არ უნდა მუშაობდეთ. მე არასდროს ვიმაჩნია, აი მაგ სოფლის ჭელისა თუ რა მაცხოვრებლების, ესე იგი მოქმედება ამ მუსლიმანურ ხალხის, ესე იგი წინააღმდეგ. იმიტომ რომ არ შეიძლება, იმათაც თავიანთი ინტერესები აქვს, ცხოვრობენ ჩვენს ქვეყანაში. შეიძლება და აქ დონემდე არ მისულიყო საქმე, რომ საქმის კურსი ყოფილიყვნენ რაიონის ხელმძღვანელები და თავიდანვე ყველაფერი წესიერად წარემართათ, სულთანიდანვე წესიერად. ახლა რაგიც რა შეიძლება, მაგ საქმის ესე იგი გამოსწორება, მხოლოდ წესიერად ნებართვით. მოთი პატრიოსი. ალბათ მე მაინც მემაჩნია, რომ ქრისტიანული მიწაზე ვართ და იმდენად დიდი წამება მიიღო მუსლიმანისგან ქართველმა, ალბათ საჭირო აღარ იყოს ეს ყველაფერი. ნელა უკვე ქრისტიანული დაბრუნდეს ყველაფერი.